მეგობრებო, გამარჯობათ. ნახეთ გოლმეშუები, რომლებმაც ტესტები გააყალბეს. მასწავლებელო მაიკ, ერთხელ გვაპატიეთ, შეიძლება დავსხდეთ, აღარ გავიმეორებთ. გოგოებო, რა თქმა უნდა არ გააკეთებთ, იმიტომ რომ ეს თქვენი ბოლო დღეა, თქვენ რომ სკოლიდან გარიცხულები ხართ. არა, მასწავლებელო მაიკ, ეგ სიმართლე ვერ იქნება, ყველას პატიობთ, ჩვენც გვაპატიეთ. ხო, მართალია, თქვენს კარადაში შევიპარეთ, მაგრამ ათასობით სტუდენტი აკეთებს ამას. ხო, ბაყაყებო, ეს დასასრულია. ხო, იმსახურებენ, უნდა გავაგდოთ ამ სკოლიდან. ბაყაყებო, თქვენთვის საუკეთესო გვინდა და რაღაც რჩევას მოგცემთ, ხელები გაწიეთ. კარგი, ბაყაყებო, რადგან გაგაგდეს ამ სკოლიდან, ვალდებულები არიან, რომ შეასრულონ თქვენი ბოლო სურვილი. ხო, გაგდებულების ბოლო სურვილი. რა? ხო, და თუ თქვენი სურვილი შეასრულეს, მაშინ წახვალთ სკოლიდან. თუ ვერა, დარჩებით. ხო, და ყველაფერი დამოკიდებულია იმაზე, რას ჩაიფიქრებთ. წარმატებები. <gasps> მაგარი იდეაა. ბავშვებო, როგორც იცით, დღეს სკოლიდან სამი მოსწავლე გარიცხეს. ესენი არიან ბაყაყები და სკოლის წესის თანახმად უნდა შევუსრულოთ ბაყაყებს თავიანთი სურვილები და უნდა დაგვეხმაროთ. ბაყაყებო, თქვით თქვენი სურვილები. მათი საქციელიდან გამომდინარე, მათ სურვილებს არ შევუსრულებდი. ჩემი ბოლო სურვილია, რომ სმაილს ვაკოცო. რა? მოიცადე რა? ხო, ესენი არ განგვიხილავს, მინდა რომ შენი ყელსაბამი მომცე, დიანა. გომბეშუებო, ეს ზედმეტია. და ჩემი სურვილი, დიანა, მინდა რომ ბარნის ჩირლიდერი ვიყო ერთი დღით. სად არის შენი კოსტუმი? დიანა, სამი სურვილი ზედმეტია, ამდენი არავისთვის შეგვისრულებია. გომბეშუებო, ხო კარგად ხართ? მასწავლებელო მაიკ, არ ვიცი ეს როგორ მოხდა, მაგრამ ვერ ვასრულებთ მათ სურვილებს. დიანა, ეს იმას ნიშნავს, რომ ვერ გავაგდებთ სკოლიდან. აბა, ბაყაყებო, ყოჩაღ. ბავშვებო, მოგვილოცეთ. ბაყაყები აქ რჩებიან.